მის დროსაც ჰქონდა შესაძლებლობა ვისაუბრეთ პენსიონერებთან დაკავშირებით, აგრე ანა წითლიძე სულ აყენებს საკითხს ბავშვთა კვების საკითხს სკოლებში, ხო? და მე მაგალითად მოქალაქე რომ ვარ, აი პირდაპირ გეუბნებით ყველანაირი პოლიტიკური მიკერძოების გარეშე რა, რომ ხდება ადამიანი, ვთქვათ, პენსიონერი და აქვს კითხვა, რომ რატომ არის ესე მაღალი სესხის პროცენტი, ან რა უნდა იყოს, როგორ უნდა მოერიოს პენსიონერი ამ გადასახადს, ასიცით, რომ 70-დან 50 100 ლარამდე, 70-დან 100 ლარამდე უწევს მომსახურებაში, ყოველთვის გადახდა ფაქტურად 100 ლარი, თუმცირდება არსებული მიზერული პენსია. აი თქვენ ხელისუფლება, მე მაქვს უხერხულობა, ხო, ოპოზიცია ვარ და მე რაღაცა უხერხულობა მაქვს. თქვენ რა, აი რას პასუხობთ ამ დროს პენსიონერებს? აი რისი გაკეთება შეუძლია სახელმწიფოს? ეს მაქსიმუმია, ამის მეტის გაკეთება არ შეგვიძლია. მაგალითად ჩვენ პირდებით რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ყველა დავალიანება 180,000 პენსიონერისთვის ერთჯერადად იქნება გადახდილი. აი მაგალითად ასე ნათლად რო გითხრათ ჩვენ, აი ბავშვთა ყოებასთან დაკავშირებით, ყოველ მესამე ბავშვი შიმშილობს. საქართველოს მომავალი დაკავშირებულია ბავშვებთან, მათ კარგად ყოფნასთან. ქვეყნის განვითარება იზომება მაგის მიხედვით, რამდენად ზრუნავს სახელმწიფო ამ ადამიანებზე, პენსიონერებზე, ბავშვებზე, მასწავლებლებზე, ჯარისკაცებზე და აი ამ საკითხთან დაკავშირებით, აი შეუძლია თუ არა საქართველოს, რასაც მიღწევებზე საუბრობთ, იმით რომ ბავშვთა ყובה იყოს ქვეყანაში უზრუნო, ფინანსურად არის თუ არა შესაძლებელი და ხართ ამის თუ არა გამკეთებელი. აი ეს არის ჩემი კითხვა, რომელსაც ხალხი გვეკითხება, ხალხს აინტერესებს ის საკითხი. მე არ მაინტერესებს პოლიტიკური გინკლავობა, ქართული ცნება არის გატაცებული ამ ბოლოს ამ საკითხებით. ჩვენ გვინდა საქმეზე ლაპარაკი კონკრეტულად, რომ პრობლემები მოუგვაროთ ადამიანებს. რომან გოცირიძე, ბეჟან წახაძე. მოგესალმებით. დღეს მოხსენებაში ნათქვამია, რომ 3 მილიონ ლარზე